și are ceva... Member, că e un lucru, member, member. Ebistuista moglet mogaxenebt tqevandeli shekhvetris mizes. Ertebuli shtatebis sartshorizo ganvitarebis agento. Did madlobas uti ase. Do, vas dapikdi gilotsav. Akhle, Batoni Daviti gadasi. Aba gilotsav. Ramdeni ekhato. Sartivebi viti aura. Ეს ვანში ასეთი საზეიმო შეხვედრა ვქონდა დევნილებთან, მომზადდა ამერიკის განვითარების სააგენტოს დაფინანსებით მშვენიერი საცხოვრებელი შენობა 40 ოჯახისათვის, რომელიც მათ შემდეგ გადაეცემათ საკუთრებაში. გუშინ ანალოგიური მდგომარეობა იყო ფოთში, თქვენ შეკითხვაზე თუ როგორ გაგრძელდება და სად. ამით ჩვენ მივაღწიეთ 800 ოჯახიან ზღვარს. Ანუ მას შემდეგ რაც ქართული ოცნება მოვიდა ხელისუფლებაში, უკვე 800 ოჯახმა მიიღო გრძელვადიანი საცხოვრებელი. Წლის ბოლომდე საქართველოს სხვადასხვა ქალაქებში ჩვენ იმედი გვაქვს, რომ გადავწდებით 1500-იან მიჯნას. Შეიძლება მივახლოვდეთ 2000. ეს პროცესი გაგრძელდება თერჯოლაში, ზესტაფონში, ქუთაისში, რაც შეეხება იმერეთს, ბათუმში, ზუგდიდში, თბილისში, რუსთავში, ქარელში გამზადებულია, მარნეულში და კიდევ სხვადასხვა ქალაქებში შეიძლება. Ნამდვილად ვარ, იმიტომ ძალიან ლამაზი შენობა, ძალიან ლამაზად გაკეთებულია, ძალიან ლამაზად გაფორმებულია. ალბათ ხარისხიც შესაფერის იქნება და შვენიერია. Დიდი მადლობა ამერიკელ ხალხს, ვინც ესეთი საჩუქარი გაგუკეთა. Ჩვენ მთავრობასაც რა თქმა უნდა, რომ შეძლებს დაგვარათ. Მოაგვარა ეს ყველაფერი. Ყოველთვის ვარ, რა თქმა უნდა.